ჩვენი რეგიონში მოგზაურობის პერიოდში ძალიან ბევრჯერ აღმოვაჩინეთ პედაგოგები, რომლებიც ქვემო ქართლის მხარეში, ჩვენივე მხარიდან და სხვა რეგიონებიდან არიან მოვლენილი პროექტებში ქართული ენის შესწავლის მიზნით და აკეთებენ ძალიან მამულიშვილურ და დიდ საქმეს ჩვენს ეთნიკურ უმცირესობებს ასწავლიან სახელმწიფო ენას. ეს ხალხი უმეტეს წილად მოწყვეტილია საკუთარ ოჯახებს და თავიანთი პატრიოტიზმით საქართველოს მიმართ პასუხისმგებლობით და სიყვარულით აკეთებენ მნიშვნელოვან საქმეს და ზრდიან თაობებს ქართული სულისკვეთებით და ქართული სახელმწიფოებრიობის განცდით. ჩვენი ვალდებულება და მოვალეობა იყო და ჩავთვალეთ საჭიროდ, შევხვედროდით ამ ხალხს, გავცნობოდით მათ და ჩვენი მადლიერება გამოვხატეთ მცირედი საჩუქრით და დაუდასტურეთ უდიდესი პატივისცემა თითოეულ მათგანს.